როგორც მინიმუმ, ხო, ქართველი ქალი იმითი არ უნდა იყოს დაკავებული, რომ იტალიაში ბარიში მუშაობდეს და აქ პარაზიტ ქმარს ინახავდეს, გაიგე? 100%-ით. ხო, ნუ ესე არ უნდა იყოს რა. გამიგეთ? ქალი, რომელიც დღე და ღამე მუშაობს, რომ თავის ქმარს, ესე იგი ფული გაუგზავნო, რა თქმა უნდა, მშობლებსაც, შვილებსაც, კი ყველას ყოფნის. თვითონ რა რჩება ებს აცოდავს, მაგრამ ნუ ასეა თუ ისე. ესე იგი ქმარმა ბენზინ მანქანა იყიდოს. დღეს აგერ დამაგვიანდა პაციენტთან, კაცო. დამაგვიანდა, იმიტომ რომ წავედი გრიპის აცრა გავიკეთე ეხლა, რა ვქნა რა, მე პაციენტებთან მაქვს კონტაქტი, კაცო. მე რო გრიპი დამემართოს, თვენახევარი გამოვდივარ მწყობრიდან და კაი დაუშვათ, ჩემი თავი მე თუ არ მეცოდება, ჩემი პაციენტები მეცოდება, მაგათ არ დავაკლდები. არ გამეკეთებინა ეს გრიპის აცრა, კაცო. დიდუბია ეს, დიდუბიდან დიღმის მასივამდე ადრე მანქანით მე 7 წუთში მივდიოდი. 7 წუთი მინდოდა ხალხო. და წავედი ეხლა და 3 საათში იქეთ და აქეთ ვერ მოვასწარი, დამაგვიანდა პაციენტთან. ნახევარი საათი. ვინ არის ეს ხალხი? გაეთ რო გდია ოთხშაბათს, კაცო, დილის 11 საათზე, 12 საათზე. გამაგებინე ერთი რა. ეს ის ხალხია, ვისი ცოლიც იქ მუშაობს. მანქანა უყიდა, ბენზინი ჩაუსხა, გაიგე, ბენზინის ფული ხო, ბენზინი ძვირია. და ამას გონია რომ დადის საქმეს აკეთებს და ამ დროს ქალი იმ ქალს ახლა სექსი, სად აქვს სექსი იმას იქ? არც სურვილი არ ექნება, ასე მგონი. რა სურვილი ექნება? და მერე აქედან ურეკავს, აი ეხლა შენ გამომიგზავნე, უნდა ახალი მანქანა ვიყიდო, რაღაც ბიზნესი დავიწყო. აღარ შემილია რა, ცუდა არ მინდა ხა მაგ თემაზე საერთოდ ფიქრი არ მინდა რა.